მეცადინეობა 30-2, მესამე ნომრის მეხუთე ქვენომერი. ვიხილავთ განტოლებას. 3-ის ფარდობა 1 - z კვადრატთან უდრის 2-ის ფარდობა 1 + z კვადრატში მინუს 5-ის ფარდობა 1 - z კვადრატში. პირველი წილადის მნიშვნელი დავშალოთ როგორც კვადრატების სხვაობა. დაშლა იქნება 1 - z-ის ნამრავი 1 + z. რაც შეეხება განტოლების მარჯვენა მხარეში მდგომ წილადებს, გადმოვიტანოთ მარცხენა მხარეში. გვექნება მინუს 2-ის ფარდობა 1 + z კვადრატში პლუს 5-ის ფარდობა 1 - z კვადრატში. ადვილი შესამჩნევია, რომ ნიშნელთა უმცირეს საერთო ჯერადია 1 - z კვადრატში ნამრავი 1 + z კვადრატში. საერთო მნიშვნელი გავყოთ თითოეული წილადის მნიშვნელზე და მიღებული გავამრავლოთ მრიცხვებზე. მივიღებთ. საერთო მნიშვნელს გავყოთ 1 - z 1 + z-ზე, გვექნება 1 - z-ის ნამრავი 1 + z-ზე და მრავლდება 3-ზე. მინუს ამას საერთო მნიშვნელი გავყოთ 1 + z კვადრატში, მიიღება 1 - z კვადრატში და გამრავლდება 2-ზე. ესე გვექნება 2-ის ნამრავი 1 - z კვადრატში. პლუს საერთო მნიშვნელი გაიყოფა 1 - z კვადრატში, გვექნება 1 + z კვადრატში და გამრავლდება 5-ზე, გვექნება 5-ის ნამრავი 1 + z კვადრატში. უდრის 0-ს. გავხსნათ ფრჩხილი და შევართოთ მსგავსი წევრები. ამით მივიღებთ უმარტივესი სახის განტოლებას. 14z პლუს 6 უდრის 0-ს, საიდანაც z უდრის მინუს 3/7.